Tilamštobis sakartvelo dres otstauri maisie otkšabati. Drevandeli dres martveli planet aris Merkuri. Da drevandeli dres akmots armatebuli axali sakmis dasatsqebat. Lektsiat quradreba im informatsias romosats dres gaigebt. Asave meti quradreba gmartebt tvalebtan etsadet rom ar gadaghalot ar gadatvirtot. Akhla ki gadavidet ushualot zodiakos nishnebze. Verdzeba motmielneba mogitsavt imistvis rom sakmebi bolonde miiqvano. Shezlo dres tsudat ereudnen tken sakmebshi khels gishlignen, tumsa nu miaktsavt quradrebas სხვებს, სხვების ჩარევას, მითითებებს, მინიშნებებს ორიენტირდეთ მხოლოდ საკუთარ თავზე და ყველაფერი მარტივად გამოგივათ. რაც შეეხება ყუროებს, შესაძლოა დღეს რაღაც ახალი შემოთავაზება მიიღოთ, რაღაც საინტერესო წინადადება, ან გაგიჩნდეთ სურვილი თქვენს ცხოვრებაში რაღაც რადიკალურად შეცვალოთ. სამყარო დღეს თქვენთან მიმართებაში საკმაოდ კეთილგანწყობილია და ეცადეთ ეს შანსი ხელიდან არ გაუშვათ. ტყუპებისთვის ეს დღეს საკმაოდ ენერგიული იქნება, ბევრი რამ გექნებათ მოსასწრები და შესაძლოა რომ დღის განმავლობაში თქვენი გეგმები შეიცვალოს, რაღაც ისე არ მოხდეს, როგორც დაგეგმილი ჰქონდათ. კარგი იქნება თუ მოერგებით იმ სიტუაციას, იმ მოვლენებს, რომელიც ამ შემთხვევაში დღის განმავლობაში წარიმართება. თუ არ აყვებით ემოციებს, მიხვდებით რომ ყველაფერი თქვენს ასკეთოთ არის. კირჩხიბებო, არ იჩქაროთ დღეს გადაწყვეტილებების მიღება, რადგან ის რაც ერთი შეხედვით სწორად გეჩვენებათ, შესაძლოა ასეთად სრულად არ აღმოჩნდეს. დაფიქრდით და იმოქმედეთ რაციონალურად, მიიღეთ სწორი გადაწყვეტილებები. ჯობს მოთმინება, კარგად გაანალიზება და შემდგომ უკვე ქმედება. ლომებო, დღეს მაქსიმალურად გმართებთ რაციონალურობა, რათა თქვენი ყველა გადაწყვეტილება იყოს სწორი. ასევე თუ მოახერხებთ, კარგი იქნება დრო დავთმოთ თქვენს ოჯახს, ოჯახის წევრებს, რადგან მათაც ჭირდებათ თქვენი ყურადღება. გარდა ამისა, ეცადეთ რომ ზედმეტად არ გადაიღალოთ და ყურადღება მიაქციოთ თქვენს ჯანმრთელობას. რაც შეეხება ქალწულებს, საინტერესო დღე გელოდებათ, რადგან ბევრი რამ გექნებათ მოსასწრები. ორიენტირდით მნიშვნელოვან დეტალებზე, ყურადღება მიაქციეთ იმ პატარა წვრილმანებსაც კი, რადგან შეიძლება პატარა შეცდომა გამოგეპაროთ, რაც უფრო დაკურებულები იქნებით, მით უფრო მარტივად გაართმევთ ყველაფერს თავს. სასწორებო, 7 დღე გელოდებათ. დღეს შესაძლოა რომ ადრე დაწყებული საქმეები ბოლომდე მიიყვანოთ, დაასრულოთ, თუმცა არ არის კარგი ახალი საქმეების დაწყება. გარდა ამისა, კარგი იქნება თუ დღეს მეორე ნახევარში შეცვლით გარემოს, გახვალთ ბუნებაში, განსაკუთრებით კარგი იქნება თქვენს მეორე ნახევართან ერთად ამის გაკეთება. მორიელების შემთხვევაში დღე აქტიური იქნება, რადგან შეიძლება ბევრი რამ შეიცვალოს, ბევრი რამ ისე არ იყოს, როგორც მათ სურთან დაგეგმილი ჰქონდათ, თუმცა ეს ყველაფერი მათ სასიკეთოდ მოხდება. მათ შემთხვევაში შეიძლება პირიქით ახალი საქმეების დაწყება უმჯობესი იყოს და შესაბამისად ახალი შესაძლებლობების გამოყენება. რაც შეეხება მშვილდოსნებს, ეცადეთ რომ დაიცვათ ბალანსი სამსახურსა და პირად ურთიერთობებში. დღეს მოთმინება, სწორი გადაწყვეტილებების მიღება თქვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან თუ ერთ რომელიმეს მეტ დროს ან ყურადღებას დაუთმოთ, შესაძლოა მეორე გააფუჭოთ და პირიქით, ასე რომ ეცადეთ მაქსიმალურად შეინარჩუნოთ ბალანსი და იყოთ რაციონალურები. დღესკებო, იმოქმედეთ დამოუკიდებლად. ყველა თქვენი გადაწყვეტილება ან ნაბიჯი, რომელსაც დღეს გადადგამთ ან მიიღებთ, უნდა იყოს დამოუკიდებელი, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა პირიქით, შეცდომაში შეგიყვანონ ან ხელი შეგიშალო. დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობა იქნება იმას, თუ როგორ გამოიყურებით, შესაბამისად მეტი წარმატებისთვის შეგიძლიათ რაიმე იისფერი ტანის ამოსი ჩაიცვათ ან თუნდაც აქსესუარი გაიკეთოთ. მეწყულება, ეცადეთ რომ დღის პირველ ნახევარში არ დაგეგმოთ მნიშვნელოვანი საქმეები, რადგან შესაძლოა თქვენი გეგმები შეიცვალოს, თუმცა არ ინერულოთ ამის გამო, რადგან ყველაფერი მაინც ისე იქნება, როგორც თქვენ გსურთ. არ შეეწინააღმდეგოთ ამ დღის მოვლენებს. ამ შემთხვევაში მიხვდებით, რომ ყველაფერი კარგად ჩარვის. და ბოლოს, თევზებო, უნდა გამოიყენოთ ამ დღის შესაძლებლობა, რადგან დღეს განსაკუთრებული შანსები, შესაძლებლობები გექნებათ. გარდა ამისა, კარგი ახალი რაღაცების შესაძენად, განსაკუთრებით კი ტექნიკა შეგიძლიათ ეს დღე საყიდლებისთვის გამოიყენოთ. გისურვებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს.